ძალიან მნიშვნელოვანია მინდაკითხრათ ისევე როგორც ოჯახში, ასევე პოლიტიკაში და საზოგადოებაში. და ყოველმა ოჯახის წევრმა, მამაკაცმა უნდა გაითვალისწინოს ეს და განსაკუთრებული ყურადღებით უნდა მოეკიდოს ხალის როლს ასეთებმა ოჯახში თუ საზოგადოებაში. მე როგორც მე ყველაფერს ვაკეთებ ამისათვის, დავიწყოთ რაც იმისთვის, რომ გალაქსმერიაში გენდერული პრობლემა ამ კუთხით პრაქტიკულად არ დგას, ძალიან ბევრი ხალხია დასახლებული ჩვენთან და მათი აზრი განსაკუთრებით მნიშვნელოვანია.